Ევროპული საქართველო პარლამენტში არ შედის. Პარტია ბოიკოტის რეჟიმში ყოფნას აგრძელებს და საპარლამენტო საქმიანობაში არ ერთვება. Გადაწყვეტილება პარტიის პოლიტსაბჭოს სხდომაზე მიიღეს. Განმარტეს, რომ პოლიტიკურად არალეგიტიმური პარლამენტის მუშაობაში პარტია მონაწილეობა არ უნდა მიიღოს. Თუმცა პარლამენტში დამოუკიდებლად შევიდა ტარიელ ნაკაიძე, რომელმაც ამ გადაწყვეტილების გამო დღეს ევროპული საქართველო დატოვა. Პოლიტსაბჭოს დღევანდელ სხდომაზე პარტიის ლიდერებმა და წევრებმა პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხის გარდა წინა საარჩევნოდ ევროპული საქართველოს სტრატეგიაზე იმსჯელეს და პოზიციები შეაჯერეს. ევროპულ საქართველოს ჰქონდა ამის რესურსი, რომ წარმოდგენილი ყოფილიყო პარლამენტში, მაგრამ ევროპული საქართველოს პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილებაა, რომ ევროპული საქართველო 2020 წლის მეათე მოწვევის პარლამენტის მუშაობაში მონაწილეობას არ მიიღებს. ჩვენ ასევე დავგეგმეთ, თუ როგორ უნდა გავაგრძელოთ კამპანია აქციზის გადასახადის გაუქმებასთან დაკავშირებით და ასევე ვიმსჯელეთ იმ ფორმატზე, რა ფორმატით გვაქვს ევროპული საქართველოს პოლიტიკურ ხელმძღვანელებს უფლება კოორდინაციაში და მოლაპარაკებებში შევიდეთ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან, რათა 43%-იანი ბარიერის პრობლემა და ქართული ოცნების დამარცხების პრობლემა იქნეს მაქსიმალურად უზრუნველყოფილი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე. ამ საკითხზე თითქმის ერთსულოვნად პარტიის პოზიცია არის, რომ ევროპულ საქართველოს ამ პოლიტიკურად არალეგიტიმურ პარლამენტში არ უნდა მიიღოს მონაწილეობა, ამიტომ პოლიტიკურად ევროპული საქართველო იმ ორ მანდატს, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, არ გამოიყენებს. Სამწუხაროდ, ბატონ ტარელნაკაძესთან ამ საკითხში ჰქონდა განსხვავებული აზრი. ტარელნაკაძეს მადლობა მინდა უთხრა, რომ მას ჰქონდა სურვილი, რომ ჩვენი პარტიის სახელით ყოფილიყო პარლამენტში წარმოდგენილი, უფრო მეტიც ის სრულად ემორჩილებოდა იმ შეთანხმებას, რომელიც ჩვენ პარტიაში გიგით ჰქონდა, თუ ჩვენ შევიდოდით პარლამენტში, თუ აღდგებოდა სიები, ის იმ კონკურენციის წესით სხვა ადამიანს დაუთმობდა თავის ადგილს. მაგრამ ჩვენ რახან პარტიულად, პოლიტიკურად მივიღეთ გაწყვეტილება, რომ ამ პარლამენტში არ მივიღებთ მონაწილეობას, ჩვენი პოლიტიკური გზები ამ მომენტში ამ საკითხზე გაიყო და ის არ წარმოადგენს ევროპულ საქართველოს ამ პარლამენტში. ამ გუნდთან ერთად ძალიან სერიოზული გამოცდილება მივიღე. მე რა თქმა უნდა ველოდებოდი პოლიტსაბჭოს შეხვედრას, მეც გახლდით პოლიტსაბჭოს წევრი და შესაბამისად მე ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო პოლიტსაბჭომ, რომ პარლამენტში არ უნდა შევიდეს, მე ვემხრობი ამ გადაწყვეტილებას ერთგვარი და ვუჭერ ხარს ამ მიმართულებით. თუმცა ჩემი სპეციფიკური ბეკგრაუნდიდან გამომდინარე და იმ წარმომადგენლობით ფორმიდან გამომდინარე, რომელიც მე ამ შემთხვევაში მაქვს უმცირესობებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით რელიგიურ თუ ეთნიკურ უმცირესობებთან დაკავშირებით და ყველა ის გამოკითხვა, რომელიც მე ვაწარმოებ ბოლო ამ დროის განმავლობაში, მაძლევს იმის საფუძველს, რომ მე დამოუკიდებლად ვიყო პარლამენტის წევრი.